პროფესიონალი ცოდნის გარეშე. არ არსებობს ბედნიერი ოჯახი აღზრდის გარეშე. არ არსებობს ძლიერი ქვეყანა განათლებული მოქალაქის გარეშე. იმისთვის რომ შეაბაროს ცხოვრებისეული გამოცდა, წარმატებით უნდა გაიარო ყველა გაკვეთილი. ავიღოთ დიდი შესვენება და ვისაუბროთ მთავარზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. მოგესალმებით, დადგა პარასკევი რადიო იმედის ეთერშია გადაცემა დიდი შესვენება. ჩვენ საგანმანათლებლო თემებზე ვსაუბრობთ. დღევანდელ გადაცემაში კი დავსვამთ კითხვას, რა მნიშვნელობა აქვს მშობლების ჩართვას მოსწავლის სასკოლო ცხოვრებაში, რამდენად ახდენს მოზარდის აკადემიურ წარმატებაზე გავლენას ოჯახი და მშობელი. ამ კითხვაზე პასუხს ჩვენს სტუმრებთან ერთად ვიპოვით. მშობლებო, ხელის გულზე კიდევთ პრობლემები ილაპარაკეთ. ეს გახლავთ ერთ-ერთი ბლოგიდან ფრაზა. ამ ბლოგერმა, იგივე ჟურნალისტმა იმდენჯერ გააშუქა განათლების საკითხები და იმდენად იყო ჩართული საკუთარი შვილის განათლების პროცესში, რომ გადაწყვიტა თანამოაზრეებთან ერთად დაეფუძნებინა არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის, რომელიც რამდენიმე თვეა უკვე ფუნქციონირებს და სიახლეებიც ბევრი აქვთ. მაშასე საინტერესო სტუმრები გვეყოლება დღეს არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის დამფუძნებელი ჟურნალისტი მეგი კავთუაშვილი და ორი სკოლის დირექტორი ისაუბრებენ გადაცემის პირველ ბლოკში. მეორე ნაწილში კი მშობელთა ჩართულობის ცენტრალიზებულ სტრატეგიასა და ზოგად პოლიტიკაზე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელი თამარ მალაზონია შემოგვიერთდება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად. რა უნდა გააკეთოს მშობელმა, როგორ დაეხმაროს ერთის მხრივ შვილს, მეორე მხრივ კი სკოლას, როგორ უნდა იყოს ჩართული მშობელი ზოგადად ოჯახი სასკოლო ცხოვრებაში. ამ თემაზე მეგი კავთუაშვილი ისაუბრებს დღეს ჩვენთან ერთად. მოგესალმები მეგი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მოდი დავიწყოთ თავიდან. მე პრინციპში განათლების სამინისტროში მუშაობის ფონზე შემიძლია ვთქვა, რომ ამ წლების განმავლობაში საკმაო ინფორმაცია დამიგროვდა და როგორც მშობელს, ასევე სკოლებში არსებული პრობლემების თაობაზე, მაგრამ საინტერესოა თქვენი გამოცდილება და საინტერესოა ის ფაქტორები, რამ გიბიძგათ, რომ დაგეარსებინათ არასამთავრობო ორგანიზაცია. მადლობა სტუმრობისთვის, მივესალმები მსმენელს. მიზეზი გახდა ის ხით ჩატეხილობა, რაც სასკოლო საზოგადოებასა და მოსწავლეთა მშობლებს შორის არსებობს. ჩვენ შევქმნით ორგანიზაცია და გვინდა რომ რაღაცნაირად ეს ხიდი აღვადგინოთ. მშობლები განათლებისთვის არის საგანმანათლებლო სისტემაში მშობელთა ჩართულობის გაზრდის ინიციატორი ორგანიზაცია და მისი მიზანია რომ მშობელთა შესაძლებლობების განვითარებით და მათი ჩართულობის ხელშეწყობით განათლების სისტემაში დემოკრატიული ღირებულებები გააძლიეროს. ეს ხიდ ჩატეხილობა, ასე ვთქვათ, რაში გამოვლინდა, სად დაინახეთ, ასე ვთქვათ, რა იმპულსები იგრძენით, რომ საზოგადოებაში რეალურად ეს პრობლემა არის? მაშინ მოდით ვიტყვი, სულ 3 თვეა, რაც არსებობს ეს ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის და 200 მხარდამჭერი წევრი ყავს უკვე. ეს არის სიგნალი პრინციპში. კი, არის, ანუ ძალიან დიდი, როდესაც ვიწყებდით, ვერც კი წარმოვიდგენდით, რა მოთხოვნა გაჩნდებოდა პირველივე დღეებიდან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არავითარი ის PR კამპანია არ დაგვიგეგმავს და არც არ გვიწარმოებია გარდა იმისა, რასაც ჩვენ თვითონ ჩვენ საკუთარ გვერდებზე ვწერდით დამფუძნებლები, თანადამფუძნებლები ჩემი. უამრავი ადამიანი გვიკავშირდება ნატა, უამრავი მშობელი გვიკავშირდება, უამრავი მასწავლებელი და სასკოლო საზოგადოების წარმომადგენელი, რომელიც ამბობს, რომ ერთნი ამბობენ, რომ რა კარგია რომ არსებობთ და მეორენი ამბობენ, რომ მშობლებს ხმა არ ამოგეღებათ და საერთოდ რა გინდათ. ანუ ესეთი სიგნალიც ძალიან ბევრი მოდის, თუმცა იმ ფონზე რომ 200 მხარდამჭერიდან დაახლოებით 15-17% სასკოლო საზოგადოების წარმომადგენელია. თავად ეს უკვე მანიშნებს, რომ სკოლაში არიან ადამიანები, ვისაც სურს მშობელთა აქტიური, პოზიტიური ჩართულობით ბავშვზე ორიენტირებულ უკეთეს შედეგზე გავიდნენ, ვიდრე დღეს გადიან. და როგორ უნდა მოვახერხოთ? ეს ერთი კითხვა ის იქნება და მეორე ალბათ ის, რომ თვითონ მშობლები, ეს 200 ადამიანი გასაგებია, ასე ვთქვათ, და ყველა კარგი ინიციატივას ალბათ 200-იც ეყოლება და უფრო მეტიც მშობელი, თუ სხვა, ვთქვათ, წრის წარმომადგენელი, მხარდამჭერი, მაგრამ საინტერესოა რომ
თქვენი მისიიდან გამომდინარე უნდა მოიცვათ ცხადია მართლაც მთელი საქართველო. როგორ აპირებთ ამას? როგორ უნდა ითანამშრომლოთ მშობლებთან? როგორ უნდა გააგებინოთ მათ? როგორ უნდა ჩაერთონ? ესეც ხო კარგი, მოდით დავიწყოთ მშობლებით, ანუ რა ვალდებულებები აქვს მშობლებს, რა ვალდებულებები აქვს სკოლას და შემდეგ გადავიდეთ მეორე ნაწილზე, როგორ მივწვდეთ მთელ საქართველოს. თუმცა მართლა მთელი საქართველოდან არიან სამწუხარო რომ სტატისტიკა რეგიონების მიხედვით ახლა არ წამომიღია. მოდით დავიწყოთ მოკლედ მშობლებით. მშობლების მოვალეობაა რომ უპირველეს ყოვლისა დაინტერესდეს სამი ფაქტორით. პირველი, სადაც მიყავს შვილი დარწმუნდეს რომ ის სასწავლებელი არის უსაფრთხო, მეორე, ჩაღრმავებით უნდა დაინტერესდეს რა სასწავლიან და როგორ ასწავლიან და მესამე, ის ადამიანები, ვინც იქნებიან ჩემი შვილთან კონტაქტში, არიან თუ არა კაცთ მოყვარე და ბავშვთ მოყვარე ადამიანები. ეს არ არის კონტროლი, ეს არ არის მონიტორინგი, ეს არის მშობლის პირდაპირი ვალდებულება და არავითარი უხერხულობა არ უნდა იქმნებოდეს იმაში, როდესაც მშობელი კითხულობს, როგორ ასწავლის, რა მეთოდით ასწავლის და ასე შემდეგ. ეხლა იმაზე საუბარი, რომ მშობელმა უნდა ასწავლოს შვილს საზოგადოებაში მოქცევის წესები, რომ უნდა სკოლაში გაუშვას მოწესრიგებული თავის დროზე და ზოგადი პრინციპები, ამაზე ხო, ეს არა მხოლოდ სკოლასთან ვალდებულება, არამედ ზოგადად საზოგადოებასთან მშობლის ვალდებულება, როდესაც ის შვილს ზრდის, ხო? მაგრამ აი პასუხისმგებლობა ახსენე მეგი და საინტერესოა თვითონ მშობლები, რაც ჩამოაყალიბე ეგ ასეა სალსახად, ხო? მithumetes ფურცელზე დაწერილი ყველა გაიზიარებს, მაგრამ თვითონ მშობლები როგორ ხედავენ და რამდენად გრძნობენ ამ პასუხისმგებლობას. მაგალითად, ბევრი სამწუხარო შემთხვევა მაქვს პირადად მე, როდესაც მომართავს მშობელი და მეუბნება, რომ აი ჩემ შვილს ვთქვათ ესეთი და ესეთი კონკრეტული პრობლემა აქვს სკოლაში. როგორც კი ვსვამ კითხვას, რომ აბა დამისახელე სკოლა, დამისახელე კლასი. მომენტალურად იწყება, რომ არ მინდა კიდევ დამატებით პრობლემა. რატომ არ უნდა ხვდებით? ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ, რატო არ უნდა მშობელს და რატომ შეიძლება რომ დამატებითი პრობლემა შეექმნას იმით, რომ თუ რამე არ მოსწონს ეს უთხრას. თქვას, თუნდაც განათლების სამინისტროს უთხრას, იმიტომ რომ მე სულ ვამბობ, რომ რა შეიძლება იყოს თქვათ იმაზე უარესი, ვიდრე შენ შვილს აქვს პრობლემები. არაფერი, ხო? ამაზე უარესი რა შეიძლება იყოს და ამიტომ გონია, რომ მშობლებმა უნდა გამოიჩინონ მეტი ინიციატივა და სკოლა უნდა იყოს პროაქტიულად მაუწყებელი აი ამ ცნობების, რასაც ქვია. დიახ, ამ შემთხვევაში სკოლაც ცოდავს, იმიტომ რომ ეს განწყობაც არ მინდა დამატებითი პრობლემა შევუქმნა, შეიძლება სკოლიდან მოდის სწორედ და აი ეს მინდა რომ გადავიდეთ ასე ვთქვათ სკოლაზე. რაც შეეხება სკოლას, პირველ რიგში როდესაც სკოლა მშობელთან ურთიერთობას გეგმავს, პირველ რიგში გრძელვადიანი ეფექტიანობის უზრუნველსაყოფად უნდა გაწერილი წარუდგინოს მშობლებს სასწავლო წლის დასაწყისშივე, როგორ და რა ტიპის აქტივობით შეიძლება მშობელი ჩაერთოს შვილის განათლების პროცესში. ეს ბევრი რამ შეიძლება იყოს, როდესაც წინასწარ აცნობებს ეს იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მშობელი, რომელიც მართლაც დაკავებულია და ყველა დაკავებულია მასწავლებლის მშობელის, მაგრამ როგორღაც უნდა გამოვნახოთ დრო, ხო, ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ჩემი თუ შვილია, თქვენი საზოგადოების წევრია და ამიტომ ყველას ინტერესია, რომ ის იყოს კარგი მოქალაქე და განათლებული ადამიანი, ხო? ამიტომ სკოლამ რა უნდა გააკეთოს? მარტივად შეუძლიათ რომ გააკრან თუ არ აქვთ ვებგვერდი და ვიცით რომ ეს ფუფუნება, სოციალურ ქსელში ყველას აქვს გვერდი, ხო? სოციალური ქსელი გამოიყენონ, იმეილი გამოიყენონ, ტელეფონი გამოიყენონ მშობლებთან კონტაქტისთვის. მაგალითად მარტივი თქვათ ფურცელზე დაბეჭდილი ბიულეტინები გაატანონ ბავშვებს, კითხვარები გაუგზავნონ მშობლებს, კითხონ რა მოსწონთ, რა არ მოსწონთ, თუნდაც ანონიმური, რომ თქვათ მათ არ მოერიდოთ და არ ეგონოთ რომ ვინმე პრობლემებს შეუქმნით და ჩასაფრებული პოზიციიდან არის. ასევე თქვათ შეუძლიათ რომ იმ საინფორმაციო დაფაზე, რომელიც სკოლაში ექნებათ გამოკრული, გააკეთონ განცხადება, რომ ეძებენ მოხალისე მშობლებს, რომლებიც ბავშვებს წაიყვანენ პიკნიკზე. მშობელი არ არის მხოლოდ დედა, მშობელი არის მამაც, ბებიაც, პაპაც, ბიცოლაც და ბიძაც, რომელიც უნდა იყოს ამ ბავშვის განათლებაში ჩართული და ეს არის ეს არ არის ესეთი ფანტასტიკის ჟანრი, ასე ვთქვათ, ეს არც რთული, არც ამას დამატებითი ფინანსები არ სჭირდება. უბრალოდ სკოლამ უნდა სთხოვოს მშობლებს ეს ჩართულობა, სკოლამ უნდა გაუხსნას კარი და უთხროს, რომ ჩვენ მზად ვართ და ჩვენ გვინდა რომ ვისაუბროთ ამ თემებზე და მშობელმა უნდა გამოიჩინოს ინიციატივა. აი 10-დან უნდა მოდიოდეს ეს ინიციატივა, იმიტომ რომ თუ სკოლა ჩაკეტილია მშობელს უჭირს. სკოლიდან რომ მოდიოდეს, ამისთვის აუცილებელია რომ სკოლის დირექტორი, დირექცია გრძნობდეს ამ პასუხისმგებლობას და იცოდეს მეორეს მხრივ კიდევ როგორ უნდა მაგალითად შეხვდეს მშობლებს დირექცია, ხო?
შეხვდეს. ჩვენს დღევანდელ გადაცემაში მეგი მონაწილეობას მიიღებენ საჯარო და კერძო სკოლის დირექტორები, რაც საინტერესო იქნება გამოცდილების თვალსაზრისით შეგიძლიათ რომ მოირგოთ ყურსასმენები. ზოგადად დირექტორებზე საუბრისას ალბათ ძალიან ბევრს პირველი ვინც ახსენდება ეს არის მართლაც გამორჩეული დირექტორი, გამორჩეული პედაგოგი ბატონი გია მურღულია, რომელიც დიდი ხანი იყო საჯარო სკოლის დირექტორი, კიდევ უფრო მეტხანს იყო პედაგოგი და შესაბამისად ძალიან კარგად იცის სასკოლო ცხოვრებაში არსებული გამოწვევები თუ პრობლემები. დღეს ბატონი გია ხელმძღვანელობს ერთ-ერთ წარმატებულ კერძო სკოლას ამჯერად. ბატონო გია, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო. ჩვენ მშობლების სასკოლო ცხოვრებაში ჩართვის აუცილებლობაზე ვსაუბრობთ და საინტერესოა თქვენი გამოცდილება, როგორც დირექტორი, როგორ ახერხებდით ამას და არიან თუ არა თქვენი სკოლის მოსწავლეების მშობლები დღესდღეობით მართლაც ჩართული თავიანთი შვილების სასკოლო ცხოვრებაში. მოგესალმებით, პაროთ, ძალიან ცუდად მესმის, იმიტომ რომ იმღერაა თვითონ ჩართული. ჩვენ გვესმის თქვენი კი და ჩვენი კითხვა მდგომარეობდა იმაში რომ თქვენს სასკოლო გარემო რომ შევაფასოთ, როგორ არიან თქვენი მოსწავლეების მშობლები ჩართული ამ სასკოლო პროცესში. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყოველთვის მნიშვნელოვანი არის მშობლის ჩართულობა, იმიტომ რომ ეს არის მთავარი დამკვეთი. დიახ. ასევე ყოველთვის მნიშვნელოვანია მისი ჩართვა, იმიტომ რომ რასაც სკოლა აკეთებს, შესაძლოა ერთ-ერთი დღეს და ძალიან მალეც არაფრად არარავად იქცეს თუ სახლში, ოჯახში ბავშვს რამე განსხვავებულ ღირებულებებს შესთავაზებენ ან დააძალებენ თუნდაც, ხო? სკოლის და ოჯახის თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს უნდა იყოს ჰარმონიული სწრაფვა ერთი საერთო მიზნისკენ. სამწუხაროდ ძალიან ხშირად ასე არ ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ის ღირებულებები, რასაც სკოლა უნდა ეს ბავშვს მეტნაკლებად გადასცემს კიდეც ხშირად ეწინააღმდეგება იმ განწყობებს თუ იმ ღირებულებებს, რასაც ბავშვს სახლში ახვედრებს ოჯახი, ასე ვთქვათ, ხო? მთელი მსოფლიოს პრობლემა არის ამ ჩართვის უზრუნველყოფა. მე რამდენიმე ქვეყანაში მინახავს როგორი ჩაფიქრებულები საუბრობდნენ ხოლმე ამ თემაზე, განათლების მესეურები, სკოლის ხელმძღვანელები, მასწავლებლები, იმიტომ რომ ყველგან ადამიანები არიან დაკავებულები, მშობლები, მუშაობენ, ძალიან ხშირად ვერ იცლიან ხოლმე საკუთარი ბავშვებისათვის. ხანდახან ფიქრობენ კიდეც რომ სწორედ სკოლაში ყოფნის დროს ბავშვზე მხოლოდ სკოლამ უნდა იზრუნოს და არ არის აუცილებელი რომ მშობლები წარმოქმნას იქმნიდეს რაკეთდება. ბატონო გია, ამ თვალსაზრისით თუ განსხვავდება კერძო და საჯარო სკოლის მოსწავლეების მშობლების დამოკიდებულება. პირობითად შეიძლება ცოტა უხეში ნათქვამი გამოვიდეს, მაგრამ გარკვეულ თანხას როცა იხდის მშობელი თავისი შვილის სწავლაში. ეს ერთგვარი ფსიქოლოგიური უფრო კეთილგანწყობა ხომ არ არის, რომ შემდგომ მოიკითხოს რა ხდება სკოლაში, იმიტომ რომ საჯარო სკოლებში ორივე კუთხით გამოირჩევიან კერძო სკოლის მშობლები, ყურადღების თვალსაზრისითაც, ჩართულობის სურვილის თვალსაზრისითაც, გნებავთ პრეტენზიების თვალსაზრისით. ზოგჯერ ესენი რაღაც ნაადრევ შედეგებს ითხოვენ ხოლმე, განსაკუთრებით ეს ეხება მაგალითად უცხო ენის სწავლებას, ითხოვენ რომ აუცილებლად დიდი ინტენსივობით ისწავლებოდეს პირველივე კლასიდან, რომ რაღაც მესამე კლასში ბავშვი უკვე გამართულად ლაპარაკობდეს ინგლისურად. სხვათა შორის სკოლა არ იქნებოდა 12 წლიანი ყველა შედეგს რომ ასე სწრაფად აღწევდეს მასწავლებელი და საკლასო ხო, მე რო ბატონო გია, კონკრეტული შემთხვევები რომ გითხრათ, ასე ვთქვათ, რას აკეთებს თქვენი სკოლა იმისთვის რომ იყოს ჩართული მშობელი უფრო მეტად და თან იცოდეს მშობელმაც როგორ ჩაერთოს ამ პროცესში. პირველივე დღეს, მაგალითად ღია კარის დღეები, როდესაც არის ხოლმე ჩვენთან სკოლაში. პირველ რიგში ჩვენ საუბრობთ სწორედ ამაზე, როგორია სწავლებისა და აღზრდის სისტემა სკოლაში. ასევე ეს ინფორმაცია დევს საკაღალდეში, რომელსაც ჩვენ გადავცემთ ხოლმე მშობლებს და ბუნებრივია ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია ნებისმიერი მათგანისთვის. ჩვენ მივესალმებით იმას, რომ მათ კარგად გაიაზრონ რა წერია აქა და შეძლებს დაგვარად
პროცესში, იმიტომ რომ მათი გაცნობიერებული, რაც თავარია, გაცნობიერებული ჩართულობის შედეგი შეიძლება იყოს გაცილებით უკეთესი, ვიდრე მხოლოდ სკოლის აქტიურობა არის. და ერთი წმინდა გითხრათ, რომ როდესაც ჩვენ მშობელთა ჩართულობაზე ვლაპარაკობთ, ამას ბევრი ფორმატი და ბევრი ფორმა აქვს. მაგალითად, ეხლა სულ ცოტა ხანში მე დაგეგმილი მაქვს ჩემ მე-11 კლასელებთან ერთად მოვიწვიო მათ მშობლები და ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი ჩვენი საზოგადოებისთვის, ძალიან აქტუალურია მთელი მსოფლიოსთვის და ჩვენ გვინდა რომ დავანახოთ როგორც ბავშვებს, ისე მშობლებს, რა საინტერესო ადამიანები არიან ისინი. ხანდახან როგორ ნაკლებად იცნობენ ერთმანეთს. დიდი მადლობა. მაგერტი 10 წამი გეტყვით რომ დღეს თავის დროზე 22 სკოლაში მუშაობდნენ, ორი დღით დავით სკოლა მშობლებს, მათ აირჩიეს დირექტორიც, მოადგილეც, დამრიგებლებიც და ასე და მასწავლებლებიც და ასე შემდეგ და ორი დღე ისინი იყვნენ სრული ბატონპატრონი. და კიდევ უფრო კარგად გაეცნენ, ასე ვთქვათ, სასკოლო გარემოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია ინფორმაციის გაზიარებისთვის, წარმატებას გისურვებთ. ბატონო გია მურღულია იყო სატელეფონო ხაზზე. მეგი ბატონო გიამ აღნიშნა, რომ სწორედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სკოლის აქტიურობას ამ ურთიერთობის ჩამოყალიბების და შენარჩუნების პროცესში. რა ურთიერთობასაც ვეძახით სწორედ ჩვენ მშობლის ჩართვას სასკოლო პროცესში მოზარდის. საინტერესოა თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის ფარგლებში თუ გეგმავთ სკოლებთან თანამშრომლობას, ამ კუთხით რომ სკოლებმაც ისწავლონ. ცხადია, განათლების სამინისტროს პასუხისმგებლობა აქ დიდია და ამაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ, მაგრამ თქვენი ორგანიზაციის ფარგლებში თუ გეგმავთ, თქვათ, უფრო მეტ ჩარევას კარგი თვალსაზრისით ამ ურთიერთობის დარეგულირებაში და რაღაცა გაიდლაინების მიცემას სკოლებისთვის, როგორი მოქმედონ? რასაკვირველია. პირველ რიგში ჩვენ გვინდა რომ შემოვიკრიბოთ თანამოაზრე მშობლები, პარალელურად გავაცნოთ მშობლებს ინფორმაცია მათი უფლებებისა და შესაძლებლობების შესახებ, ვაჩვენოთ რა წერია კანონში და ავუხსნათ როგორ შეუძლიათ ეს კანონი გამოიყენონ საგანმანათლებლო სისტემაში და კანონის გამოყენება არ ნიშნავს რომ მათ რაიმე ცუდს ვასწავლით, ხო, აქვე განმარტავ, იმიტომ რომ ზოგჯერ ცუდად ესმით ხოლმე ეს რომ გამოიყენონ რაღაცა ცუდად ჟღერს, ასე ვთქვათ ქართულად, თუმცა ეს ცუდი არ არის სინამდვილეში. ასევე გვინდა მშობლების გაძლიერება, რათა მათ აღმოაჩინონ შვილების საგანმანათლებლო ცხოვრებაში არსებული პრობლემური საკითხები, მოახდინონ მათი იდენტიფიცირება და დროული და სწორი რეაგირება ჰქონდეთ ამ ყველაფერზე. სწორედ ამ მიზნით დავიწყეთ პირველი პროექტი, ეს არის მშობლებთან რეგიონული შეხვედრები ქვეყნის მასშტაბით. 10 დიდ ქალაქში ჩატარდება შეხვედრა, რასაც ჯამში ჩვენი ვარაუდით 1000-ზე მეტი მშობელი დაესწრება. შეხვედრები გაიმართება ქუთაისში, ზუგდიდში, ბათუმში, ოზურგეთში, ახალციხეში, გორში, თელავში, რუსთავსა და თბილისში და თბილისში ვაპირებთ რომ ორი შეხვედრა ჩავატაროთ, პირველი და ბოლო შემაჯამებელი. ეს არის პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, მე ვფიქრობ და წარმატებული მცდელობა მშობლების ორგანიზებული მოძრაობის. დიდი იმედი მაქვს რომ არა მხოლოდ მხარდამჭერები, არამედ სხვა მშობლებიც, რომლებიც აქტიურად არიან ჩვენს მეთვალყურეები, ასე ვთქვათ, რას ვაკეთებთ, რას ვაპირებთ, ვინ ვართ, რა გვინდა, საიდან მოვედეთ, რისთვის ვიღწვით. პირველია ესეთი ორგანიზაცია და ბუნებრივია რომ მათ უამრავი შეკითხვა აქვს და მე მხოლოდ მიხარია ეს. ანუ გავაცნობთ ესე იგი სიახლეებს, დაგეგმილ აქტივობებს, ასევე მზადების პროცესში არის ჩვენი ორგანიზაციის ვებგვერდი, რომელსაც მშობელს ექნება საშუალება რომ მთელი ინფორმაცია ერთ სივრცეში მოიპოვოს, თავისი უფლებების, მოვალეობების, უკეთესი მშობლობის, საგანმანათლებლო სისტემასთან პოზიტიური თანამშრომლობის შესახებ და ასე შემდეგ. როგორ უნდა მოვიქნեն და დარეგისტრირდნენ და შემდეგ ეტაპზეც ვისაუბროთ, კიდევ ერთი ჩართვა გველოდება ამჯერად საჯარო სკოლის დირექტორსაც მოусმინოთ, თქვენთვისაც საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ. ეს გახლავთ ერთ-ერთი საჯარო სკოლის დირექტორი, ქალბატონი თამარ მამსიკაშვილი. თამარ, მოგესალმები. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ საუბრობთ მშობლების ჩართვის აუცილებლობაზე მოზარდების, ასე ვთქვათ, სასკოლო ცხოვრებაში. თქვენი პრაქტიკა როგორია? თქვენ უკვე მრავალი წელია სკოლის დირექტორი, ბრძანდებით დიდი ხანია ამ სისტემაში მუშაობთ. რამდენად რთულია, რამდენად ახერხებს თქვენი სკოლა საჯარო სკოლის ფარგლებში, ასე ვთქვათ, რომ უზრუნველყოს მართლაც ჩართვა და რომ რეალურად მართლაც დაანახოს თავისი პასუხისმგებლობა თითოეულ მშობელს. დიახ, გისმენთ. თქვენი დამოკიდებულება რომ გაგვიზიაროთ? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მშობელთა ჩართულობა სასკოლო ცხოვრებაში და არაერთი კვლევა აჩვენებს და ჩვენი პრაქტიკაც, რომ მოსწავლეს, რომლის მშობელიც აქტიურად არის ჩართული მის სასკოლო ცხოვრებაში, მისი აკადემიური მოსწრებებიც მაღალია,
დაპირებულია სწავლისადმი, რაც ასე ვთქვათ, სკოლისთვისაც, მასწავლებლებისთვისაც და ზოგადად ოჯახისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. თავარ მიზანს უნდა წარმოადგენდეს. ჩვენი მხრიდან განხორციელებულ აქტივობებს ჩვენ ყოველთვის გარდა იმისა, რომ კანონმდებლობით მშობლებმა კარგად იციან თუ რა შეუძლიათ სკოლისგან მიიღონ, როგორი მექანიზმებით, რა ინსტრუმენტებით შეიძლება ეს ინფორმაცია მიიღონ სასკოლო ცხოვრების შესახებ. ხშირად გეგმავთ სხვადასხვა საინტერესო აქტივობებს, სადაც მოსწავლეები და მშობლები ერთად იღებენ მონაწილეობას, როგორც არის სპორტული შეჯიბრებები, საგანმანათლებლო შემეცნებითი კომიტეტები, ასევე ვაწყობთ ხოლმე მშობლებისთვის გაკვეთილების კვირეულს, სადაც ვეპატიჟებით მშობლებს, რომ თავად ნახონ საკლასო სივრცეში, როგორ სწავლობენ, ასაკეთებენ შვილებს. თამარ, შესაბამისად, ყველაფერი ეს ერთად გვეხმარება, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გავააქტიუროთ მშობელთა როლი სასკოლო ცხოვრებაში. თავარი მოთამაშე, ასე ვთქვათ, ვინ არის პასუხისმგებელი მშობლებთან ურთიერთობაზე სკოლის მხრიდან? დირექტორი, ზოგადად დირექცია, დამრიგებელი კლასის, თუ ვთქვათ, თითოეული საქმის მასწავლებელიც ამავდროულად თანაბრად. სასწავლო გეგმის მიხედვითაც და კანონმდებლობითაც მშობლებთან კომუნიკაციის თვალსაზრისით არის დამრიგებლის ინსტიტუტი სკოლაში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან დამრიგებელი არის ის ადამიანი, რომელსაც ყოველდღიურად უწევს მშობელთან კომუნიკაცია. რაც დამრიგებლის მეშვეობით ასევე სკოლის ადმინისტრაციას კიდევ უფრო მეტი მჭიდრო კონტაქტი აქვს მშობელთან და ჩვენ ასევე ძალიან გვეხმარება ეფექტურია ფსიქოლოგის ინსტიტუტის გაძლიერება სკოლაში, რაც მე ვფიქრობ, რომ სკოლის ადმინისტრაციას გვეხმარება თითოეული მოსწავლის ინდივიდუალური საჭიროები გავითვალისწინოთ, მშობელს დროულად მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რომელიც მის შვილს სასკოლო ცხოვრებაში ესადან სჭირდება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მივესალმები განათლების სამინისტროს ახალ ინიციატივას, რომელიც უშუალოდ ეხება კონტრაქტს მშობლებთან. საჯარო სკოლებში ეს უფრო მეტნაკლებად შეიძლება აქამდე იყო, მაგრამ ესე მასშტაბურად არ არის, როდესაც სკოლასა და მშობელს შორის ფორმდება კონტრაქტი და მე ვფიქრობ, ეს კიდევ უფრო კარგად და ნაცვლად დაარეგულირებს იმ პროცესს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. თუ რა ევალებათ სკოლას მშობლებთან ურთიერთობაში, ასევე მშობლის ურთიერთობასაც. დიდი მადლობა 61 სკოლის დირექტორი კავთუაშვილი თამარ მამსიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თამარ მახსენა მეგი სწორედ ეს კონტრაქტი, რომელიც გახლავთ მინისტრის ერთ-ერთი ინიციატივა. თქვენ როგორ აფასებთ ამ კონტრაქტს? შეიძლება კონტრაქტი ცოტა ბიზნესისკენ მიდის, შეიძლება კონტრაქტი არ დაერქვას და თქვა, რომ ყოველთვის ხელშეკრულება რაღაცა, რომელსაც გააფორმებს სკოლა მშობელთან. როგორ ხედავთ, როგორ აფასებს თქვენი ორგანიზაცია? რეალურად იმ პირობებში, როცა ჩვენ საუბრობთ მშობელსა და ოჯახს, მშობელსა და სკოლას შორის ხით შეტეხილობაზე, ნებისმიერი აქტივობა შეიძლება იყოს მისაღები. თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ მშობლებთან დადებული კონტრაქტი მხოლოდ ერთი აქტივობა შეიძლება იყოს იმ პროგრამის, რაც სკოლებმა უნდა გაწერონ მშობელთა ჩართულობის უზრუნველსაყოფად. ნებისმიერ შემთხვევაში კონტრაქტის პირობები, რა თქმა უნდა იყოს ორივე მხარისთვის მისაღები, ამაზე ალბათ ყველავთან ხვდებით. ყველაზე მთავარი კი მაინც არის აქ რა სანქციები ჩაიდება კონტრაქტში. ანუ რისი მაქნისი იქნება ეს კონტრაქტი, ხო? თუ მშობელმა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება არ შეასრულა, რა მოხდება ამ შემთხვევაში? გავრიცხავთ ბავშვს ვერ ალბათ, ხო? იმიტომ რომ არაკონსტიტუციური ქმედებაა და ეს არ და ვერ ჩაიწერება ბუნებრივია ხელშეკრულებაში. ყველაზე მთავარი ეგ არის. პირადად ჩემი მოსაზრება არის, რომ მშობელთან კონტრაქტის გაფორმება ჯერ ცოტა ადრეა, ჯერ მშობლებს უნდა ვასწავლოთ, როგორ ჩაერთონ შვილი სასკოლო ცხოვრებაში და შემდეგ აჯობებს ამ თემის წამოწევა. მანამდე სკოლებს ვფიქრობ, რომ კიდევ ერთი საქმის დამატება მოუწევთ და მათ უნდა იტვირთონ, რომ შეადგინონ მშობლებთან კონტაქტის პოზიტიური თანამშრომლობის გეგმები, რაც ყველა რგოლზე, მთლიანად საზოგადოებაზე, მოსწავლეზე, პირველ ყოვლისა მასწავლებელზე, მშობელზე, დირექციაზე, სკოლის იმიჯზე პოზიტიურად აისახება. მეგი, პატარა სარეკლამო ჭრა გვაქვს ეთერში და დავბრუნდებით კვლავ ეთერში. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად.
დიდი შესვენება ბრუნდება ეთერში. Ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემაა მშობელთა ჩართვის შესაძლებლობები და აუცილებლობა სასკოლო ცხოვრებაში. ჩვენი სტუმარია მეგი კავთუაშვილი სტუდიაში და სატელეფონო ჩართვით გვეყოლება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელი თამარ მალაზონია. მეგი, ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ პრინციპში გადაცემის პირველ ნაწილში მშობლების ჩართვის აუცილებლობაზე. თქვენს აი ამ შეხვედრებს რომ დაუბრუნდეთ, რომელსაც იწყებს ორგანიზაცია. Როგორ უნდა მოგმართოთ, როგორ უნდა გიპოვოთ მშობელმა, თქვა რეგიონში მცხოვრებმა ან თბილისში, რაიმე ვებგვერდზე დარეგისტრირება იქნება საკმარისი? ამ ეტაპზე მზადების პროცესია ვებგვერდი ჩვენი, რომელსაც სულ მალე დაახლოებით 2 კვირაში გავახმოვანებთ მისამართს და რა თქმა უნდა ვებგვერდის საშუალებით იქნება დარეგისტრირება შესაძლებელი. მანამდე კი სოციალურ ქსელში Facebook-ზე იძებნება გვერდი მშობლები განათლებისთვის, რომელიც ჩვენი ოფიციალური გვერდია, იქ დევს აპლიკაციის ფორმა, მარტივი აპლიკაციაა შესავსები, სადაც არის ორი ძალიან საინტერესო ველი, რას ელით თქვენ ორგანიზაციის წევრობისგან და რას გააკეთებთ ორგანიზაციის მიზნის მისაღწევად და ძალიან საინტერესო წინადადებები შემოდის. მას შემდეგ რაც ეს 200 განაცხადი შემოვიდა, აღმოვაჩინე რომ უამრავი და უდიდესი შესაძლებლობებია მშობლებში, იმაზე მეტი ვიდრე რომელიმე ჩვენთაგანი წარმოვიდგენთ. ძალიან საინტერესოა თვითონ ამ აპლიკაციის შევსება და სისტემატური ხასიათი თუ ექნება ამ შეხვედრებს, თქვა ცნობიერების ამაღლების და საგანმანათლებლო კუთხით ასე ვთქვათ მშობლების. ამ შეხვედრიდან რას მიიღებს მშობელი, ვთქვათ, რატომ უნდა მოვიდეს ამ შეხვედრაზე, ხო? იმიტომ უნდა მოვიდეს, რომ პირველ რიგში ის მშობელთა ჩართულობა ძალიან აქტუალურია დღეს უკვე აქტიურად მიდის ამ თემაზე საუბარი და როდესაც სკოლა შესთავაზებს, რომ მოდი ერთად დავსხდეთ ეთანამშრომლოს, მშობელი იყოს მომზადებული ამისთვის, ხო? ეს არის ნომერ პირველი ამოცანა ასევე. მე კი ვისაუბრებ ბევრი მშობელთა უფლებებზე და მოვალეობებზე, აუცილებლად ამ შეხვედრაზე ამ თემაზეც გვექნება საუბარი და ალბათ ყველასთვის მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ერთმანეთთან თანამშრომლობის წესები და დავასრულოთ გადაბრალების პოლიტიკა, რომ არა შენი ბრალია და არ გცალია შვილისთვის და არა შენ რაღაც დაბალ ხელფასზე ფიქრობ და კრედიტებზე და არ გცალია მოსწავლისთვის. ჩვენი ორგანიზაციისთვის ეს არის წარმოუდგენლად მიუღებელი. ჩვენ ვართ შევქმნით ორგანიზაცია იმის, რომ ვითანამშრომლოთ და გავიდეთ უკეთეს შედეგებზე. როგორი უნდა იყოს ეს თანამშრომლობა უკვე განათლების სამინისტროს თვალით და კუთხით დანახული? ამაზე დღეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელი კავთუაშვილი თამარ მალაზონია ისაუბრებს ჩვენთან ეთერში. ცენტრალიზებული უნდა იყოს და სამინისტროს მიერ ინიცირებული თუ სკოლებს უნდა მიეცეთ რეკომენდაციები, როგორ ხედავს ამას უწყება? ამაზე ვისაუბრებს სწორედ თამართან. მოგესალმები თამარ, დიდი მადლობა რომ იღებ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. თამარ, როგორია დღეს სურათი? რა პროგრამებია და თუ არის საერთოდ, რომელიც მშობლების ჩართვას უზრუნველყოფს სასკოლო ცხოვრებაში? მოგესალმებით, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგცეთ საშუალება მნიშვნელოვან საკითხზე მესაუბრა. ყველა ჩვენგანისთვის ცნობილია, რომ უაღრესად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ გარკვეულ შედეგებს მივაღწიოთ სკოლაში, არა მარტო საგანმანათლებლო, არამედ ზოგადად დამსწრებლობითაც, მშობელთა ჩართულობა. თუმცა ამ მხრივ მშობელთა თანამშრომლობა და პარტნიორობა სკოლასთან სამწუხაროდ ჯერ კიდევ სერიოზულ გამოწვევად ხდება, რჩება. ეს არის სხვადასხვა მიზეზით განპირობებული, იგივე დროის დეფიციტი, ოჯახის პრობლემების ზრდა და ასე შემდეგ. ამ მიზნით განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გადაწყვიტა განახორციელოს მთელი რიგი ღონისძიებები, რაც იმედი გვაქვს, რომ ხელშეუწყობს მოსწავლის მშობლის მონაწილეობას ბავშვის ცხოვრებაში, არა მარტო სკოლის შემდეგ, არამედ უშუალოდ სკოლაში. როდიდან დაიწყება ამ ინიციატივების განხორციელება და კონკრეტულად ერთ ინიციატივაზე რომ შევაჩეროთ უფრო მეტად ყურადღება, ეს არის ამ კონტრაქტის თემა სკოლას, მშობელსა და სკოლას შორის, რაც შესაძლოა რომ გაფორმდეს. რა ეტაპზეა სამინისტროში ამ კონტრაქტზე მუშაობა? როგორც მოგეხსენებათ, პრინციპმა გააჟღერა ძალიან საინტერესო ინიციატივა ის შესახებ, რომ სკოლასა და მშობელს შორის აუცილებელია მნიშვნელოვანია გაფორმდეს ხელშეკრულება, რომელიც დაარეგულირებს ურთიერთობას მათ შორის. ამ შემთხვევაში სკოლის ვალდებულებაც მკვეთრად იქნება გამოხატული და უშუალოდ იგივე დროულად ჩააყენოს პრობლემის შესახებ მშობელის ასისტენტში აკადემიურ მდგომარეობაში ეხება თუ უშუალოდ მოსწავლის ურთიერთობას და ასე შემდეგ. თავის მხრივ მშობელსაც დაეკისრება გარკვეული განისაზღვრება გარკვეული ვალდებულებები სკოლასთან მიმართებაში, მაგალითად შესაძლებელია ეს იყოს მასწავლებლების მოთხოვნის შემთხვევაში სკოლაში დროული გამოცხადება, მაგალითად ინფორმაციის
ის მიწოდება, როდესაც მოსწავლეთა ინტერესებს და უსაფრთხოებას ეხება საქმე და ასე შემდეგ. შესაძლოა სამინისტროში მიმდინარეობს ხელშეკრულების სარეკომენდაციო დრაფტზე მუშაობა, რომელსაც სკოლები განიხილავენ, რადგან მათი მოსაზრება, მათ მიერ განახული რისკები და წინადადებები ძალიან მნიშვნელოვანია და იმედი გვაქვს, რომ სექტემბერში უკვე ყველა სკოლა შეძლებს გააფორმოს შესაბამისი ხელშეკრულება. და ბოლოს თამარ, თუ არსებობს რაიმე სპეცტრენინგი ან ტრენინგის მოდული, რომელიც სკოლის დირექტორებსა თუ კლასის დამრიგებლებს უხსნის აუცილებლობას და მექანიზმს საერთოდ აი ამ თანამშრომლობის? რა თქმა უნდა, მასწავლებელთა, მაგალითად მასწავლებელთა პროფესიული გადამზადების ტრენინგი შეიცავს ისეთ თემებს, როგორც არის მაგალითად სწორი კომუნიკაციის სტრატეგიები კონფლიქტების მართვა. ეს არ არის მხოლოდ მშობლებზე მიმართული, ზოგადი სტრატეგიების შესწავლა ხდება, თუმცა ცალკეული кейსები მშობელთან ურთიერთობის საკმაოდ მრავლად არის მოცემული და ამას ითვალისწინებს მასწავლებელთა გამოცდებით. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დირექტორთა პროფესიული ტრენინგი შეიცავს ძალიან დიდ წილს სწორედ მშობელთა ჩართულობის მიმართულებით რეკომენდაციებს, ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, ჩვენ გვეგმავთ, რომ სექტემბრიდან სკოლებს შევთავაზოთ მოკლე კურსები, რომელშიც ადმინისტრაციაც შესაძლებელია ჩართულობა დამრიგებელით, მედიაციისა და კონფლიქტების მართვის შესახებ. რასაც აგრეთვე მხარს დაუჭერენ ფსიქოლოგები, რომელთა დასაქმებაც გადაწყვეტილია რესურს ცენტრებში. ძალიან მიმართულებითაც გარკვეული სიახლეები არის. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. პრინციპში პრობლემის აღიარება, პრობლემის გადაჭრისკენ გადადგმული ყველაზე მთავარი ნაბიჯია. ვიცით, აქედან გამომდინარე წარმატებას უსურვებ, რა თქმა უნდა, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ამ გზაზე და ბოლოს მეგი, თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის მშობლები განათლებისთვის პროგრამა მაქსიმუმი რა არის? აი გაისათ, ამ თქვა 6 თვეში ისევ რო დაგიბარებთ, კი არა და გთხოვთ რომ მობრძანდეთ ჩვენს გადაცემაში სტუმრად. როგორია თქვენი მოლოდინი? რამდენი წევრი გვყავს? როგორ იტყვით? რაოდენობას? კარგით, 7 თვეში გეტყვით რომ 1000 წევრი ყავს, თუმცა რაოდენობის ზრდა არ მინდა რომ იყოს ჩვენი ერთ-ერთი და მთავარი ამოსავალი საზომი, ნამდვილად ამას ცალსახად ვიტყოდი. მე მინდა რომ ჩვენ ვისაუბროთ უფრო ღრმა საკითხებზე, უშუალოდ იმაზე, რისი დაგეგმვა შეგვიძლია ერთად სკოლებს და მშობლებს და არა იმაზე, ვთქვათ, რამდენი ნივართ ჩვენ და რამდენი არიან ისინი ერთი სიტყვით გამოეხმაურების ზუსტად განათლების სამინისტროს წარმომადგენლის განცხადებას მხოლოდ პრობლემის შესახებ არ უნდა ჩააყენოს საქმის კურსში დროულად სკოლა მშობელი. საერთოდ ყველაფრის საწინდარი არის ღიმილიანი შეხვედრა, გულთბილი მისალმება, დაბარება უნდა შეიცვალოს მიწვევით, მშობლის დაბარება სკოლაში. მოდი და მე როცა ვთქვათ რამეს დააშავებს ბავშვი ბრწყალებში, მაშინ რომ იბარებენ, ეს თავისთავად არასწორია. მუდმივი კომუნიკაცია უნდა იყოს, სკოლა უნდა ავრცელებდეს დადებით ინფორმაციას, რომ მშობელი რომელიც შევა სკოლაში, ის უნდა გრძნობდეს, რომ იქ ელოდებიან მას, რომ მისი აზრი იქ მნიშვნელოვანია, გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ მონაწილე არის მთელი ამ პროცესის. მხოლოდ პრობლემის შემთხვევაში კი არა. პირიქით პოზიტივის დროს უფრო ხშირად უნდა მიიწვიონ მშობლები, დაიბარონ არ ვამბობ. გარკვეული სკოლები მეგი კი გეთანხმები, გარკვეული სკოლები ამას აკეთებენ თვითონ ინტუიტიურად თუ თავიანთი მრავალწლიანი მუშაობის და გამოცდილების შედეგად მივიდნენ, ასე ვთქვათ, ამ ასე ვთქვათ რეზულტატამდე, თუმცა ცხადია ეს მართლაც პოზიტიური ვირუსი უნდა ვირუსულად მოედოს ყველა სკოლას და ყველა სკოლა უნდა იცოდეს ეს როგორ გააკეთოს. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, ცხადია არა მხოლოდ განათლების და მეცნიერების სამინისტროს პასუხისმგებლობის ასე ვთქვათ აღება საკუთარ თავზე, არამედ მართლაც მთელი საზოგადოების ერთობა უნდა გაძლიერდეს, როგორც მშობლის და სკოლის ერთობა ეს უნდა გაძლიერდეს. მნიშვნელოვანი არასამთავრობო ორგანიზაცია თუ ორგანიზაციები ამ მიმართულებით გაძლიერებული და აქედან გამომდინარე ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ. აუცილებლად დღევანდელი გადაცემის დასრულების შემდეგ მეც გავწევრიანდები ამ არასამთავრობო ორგანიზაციაში თუნებას დამთავრდ და მთავარია რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა, როგორც საზოგადოების წარმომადგენელმა, როგორც სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელმა თუ როგორც უბრალოდ მშობელმა გავაცნობიეროთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა. დიდი მადლობა. არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის ერთ-ერთი დამფუძნებელი ჟურნალისტი მეგი კავთუაშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ამით ჩვენი დღევანდელი დიდი შესვენება დასრულდა. მომდევნო პარასკევამდე გემშვიდობებით, დროებით. არ არსებობს პროფესიონალი ცოდნის გარეშე. არ არსებობს ბედნიერი ოჯახი აღზრდის გარეშე. არ არსებობს ძლიერი ქვეყანა განათლებული მოქალაქის გარეშე. იმისთვის რომ შეაბაროს ცხოვრებისეული გამოცდა, წარმატებით უნდა გაიარო ყველა გაკვეთილი. ავიღოთ დიდი შესვენება
დავისაუბროთ მთავარზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. დიდი შესვენება რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. ნატა ასათიანთან ერთად.